ამა ამბობს რომ იქ ჩვენი სამშობლოა, მშობლიური მიწაო, დიდებული ელა და მამა ბაბათა სისხლი გვეძახის და მოვალენი ვართ, წავიდეთ. მერეთა, რატო არ მეყო? დავით გაგნი. დავით შენ. ზოგადია რომ გორია. გილოცავ დავით შენგან მოგეცა მაღაზია პლანეტას განსაკუთრებით ემბესა ბიტელი. მინდა მოგილოცო ახალი წელი, ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული, სიყვარული, ყველაფერი კარგი. გაიხარეთ. ეს არის ათინათის მერამდენი პროექტი, როდესაც ჩვენ საახალწლოდ ვაწყობთ ესე გამოფენა გამარჯვებას. პროექტის მიზანია ადგილობრივი ხალხური ლეწვის ნიმუშების პოპულარიზაცია საზოგადოებაში და ზოგადად ტრადიციების აღორძინება. დღეს ეს ღონისძიება ახალგაზრდებმა მოაწვას. ეს არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების PH International-ის და საქართველოს გაეროს ასოციაციის პროექტების პარალელში და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ ახალგაზრდებმა თვითონ მოიწიეს საინტერესო ადამიანები, შემოქმედი ადამიანები და მათი ნამუშევრები დღეს გამოფენას. ჩვენ დღეს შეგვიძლია დავათვალიერებთ, შევიძინოთ ნამუშევრები როგორც სამეგრელოს რეგიონიდან, ასევე ზემოსვანეთიდან და მინდა აღნიშნავ, რომ ჩვენთან დღეს სტუმრად იმყოფებიან მინოწმინდის და გორის ახალგაზრდული კლუბის წევრები, რომლებიც ასევე თავიანთ თემში, თავიანთ საზოგადოებაში, თავიანთ ქალაქში მოიწიეს საინტერესო ადამიანები და მათი ნამუშევრები არის გამოსვლილი. დღევანდელი დღე ძალიან ღირსშესანიშნავია, რომ რეგიონთა შორის ურთიერთობები ძალიან ღრმავდება, რა ძალიან მიხარია. სხვადასხვა რეგიონის ბავშვები, ახალგაზრდები მოდიან, ურთიერთობენ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის საქართველოს გაეროს ასოციაციას, რომელმაც მოუწია საშუალება პროექტის ფარგლებში ეროვნული ინტეგრაციის გაზიარება საქართველოში ამ პროექტის ფარგლებში. ესეთი ლამაზი გამოფენა და ესეთი ლამაზი დღე მოეწყო ამ ბავშვებისთვის და იმედია ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია, ეს იქნება ალბათ მრავალჯერადი და სხვადასხვა რეგიონში, როგორც დღეს მინოწმინდიდან და გორიდან ჩამოვიდნენ ბავშვები, ასევე ჩვენ ჩავალთ სხვადასხვა რეგიონებში და კიდევ უფრო გააღრმავდება ეროვნული და არა მარტო ეროვნული ინტეგრაცია საქართველოში. ჩვენ ვართ გორის ახალგაზრდული ცენტრიდან და ჩამოტანილი გვაქვს გორის ახალგაზრდული ცენტრის ბავშვების ნამუშევრები. პირველად ვარ ზოგადად და აღწოვანებული ასე ვთქვათ. ჯერ-ჯერობით ორგანიზატორების ესეთი შრომით და გარდა მაგისა მე თვითონ ვარ მოყვარული ამდაგვარი რაღაცების შექმნის. მე თვითონ მეხერხება ესეთი რაღაცები და ამიტომ ვიცი აი ამ შრომის ფასი. აქედან გამომდინარე მართლა რა ვიცი, მადლობა მინდა რომ გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს შექმნა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დიდი სიყვარულიდან მოდის, თვითონ აი ამ ხელოვნების სიყვარულიდან, რომ სხვანაირად ზუსტად თუ გულიდან არ წამოვიდა, ასეთ რამეს ვერ შექმნი და ვერ გააკეთე და ამიტომ მადლობა მინდა გადავუხადო აგრეთვე არა მარტო ორგანიზატორებს, არამედ იმ ადამიანებს, ვინც იშრომა და თავისი ნაშრომი გამოიტანა. არაჩვეულებრივია ყველაფერი.